დავრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. გრძელდება დილის გადაცემა განთიადი და ტრადიციულ რუბრიკას წარმოგიდგენთ ამბები დილით შემოგვიერთდა ავთო გვასალია. დილამშვიდობისა მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. მოკლედ სულ ვაანონსებთ, რომ ახალი ავტობუსები უნდა გამოჩნდეს დედაქალაქში, მაგრამ ჯერჯერობით კიდევ არ შეხვდით მოხვედი? ამჯერადაც ძველი ავტობუსით, ყვითელი ავტობუსით მომიწია ჩამოსვლა, მაგრამ უკვე დაზუსტებით შეგვიძლია გითხრათ, რომ უახლოეს მომავალში, ანუ ოქტომბრის პირველი რიცხვიდან დედაქალაქში გამოჩნდება ახალი ავტობუსები, რომელიც არის თანამედროვე და ევროპულ სტანდარტებს მორგებული. კერძოდ, ეს სულ რამდენიმე დღეში? რამდენიმე დღეში, კი, შეიძლება ითქვას. სპეციალურად ახალი ავტობუსებისთვის კუსტბის ასახვევიდან ვაკის პარკამდე, ვაკის პარკიდან გიორგი წერეთლის ქუჩის კუთხემდე და გორგასლის ქუჩაზე ავტობუსებისა და მიკროავტობუსებისთვის განკუთვნილი ზოლები, ანუ ბასლაინები დაიხაზა. იცით, აი ავტო მაგასთან დაკავშირებით იყო გუშინ სოციალურ ქსელში, ბოდიში გაგაწყვეტინე? ბოლო დაასრულე და მერე ვიტყვი. ანუ საგზაო მონიშნები ყვითელფერში შესრულდა და ზოლში გაკეთდა წარწერები ბასლაინ. გზაჯვარედინებსა და ქუჩების შესახვევებში ბასლაინები წყვეტილია, რაც კერძო მანქანებსა და ტაქსებს სასურველი მიმართულებით შესვლის უფლებას საწლებს. უშუალოდ ბასლაინში მოძრაობა მათთვის აკრძალულია. ტრანსპორტის სამსახურმა თბილისში ბასლაინების დახაზვა ევროპული გამოცდილებით გადაწყვიტა. რა კარგია, ეს ბევრად შეცვლის, მე მგონი. ეს ყველაფერი კარგი, მაგრამ რატომ ესაუბრებიან ინგლისურ ენაზე საქართველოს მოქალაქეს? ეს ძალიან მაინტერესებს. რა თქმა უნდა, შეიძლება იქ ინგლისურ ენოვანი წარწერაც უნდა ყოფილიყო, აუცილებლად, იმიტომ რომ საერთაშორისო ენაა და მითუმეტეს ევროპული სტანდარტის უნდა ნახოს, მაგრამ ყველა თავმოყარე ქვეყანაში ჯერ უნდა იყოს ქართული წარწერა და შემდეგ უკვე უცხოური. მე ასე ვფიქრობ, ყველა თავმოყარეს არ მიფიქრია ამაზე და აი მართლა გეთანხმები რა, აი სრული სისავსით. რა თქმა უნდა, ნუ ეხლა ქართული წარწერაც რა ყოფილიყო, არაფერი დაშავდებოდა და ყოფილიყო იქვე ინგლისურიც, ვინაიდან საერთაშორისო ქვეყნებიდან ჩამოდიან ჩვენთან ტურისტები. ნუ რა შეიძლება? ეს გოგა ჩანადირს, რომელიც ესეთი ეროვნული იდეებით გამოირჩევა, არ გამორჩევა არც ერთი ასეთი მოვლენა. რა თქმა უნდა, ამ საკითხთან დაკავშირებითაც ხონდა. ხო, ამ საკითხს გუშინ სოციალურ ქსელში. იმედია რაღაცნაირად ამას გაითვალისწინებს ჩვენი ქალაქის მთავრობა. ჩვენ ძალიან მოგწონს ახალი ავტობუსი, ავტობუსები და ზოგადად რაც კეთდება ყველა ფერი. ბასლაინებიც მოგწონს, მაგრამ ხო და ის ვერ მივხვდი კიდე, ალბათ რაღაც ახსნა იქნება. ბასლეინ წერია და არა ლაინ და ესეც ვერ მივხვდი მაგალითად. ესეც საინტერესო, ანუ ბასლაინ ნიშნავს ავტობუსის ქსელში, წერია ლე. ლეინ რას ნიშნავს არის? სხვათაშორის ევროპის სხვა ქვეყნებშიც ასეთი წარწერა არის. ხო, ამას ექნება ალბათ თავისებური ახსნა. ალბათ. რა ჩვენ არ ვიცით. კეთილი, მოკლედ 1 ოქტომბრიდან უკვე უნდა გამოჩნდეს დედაქალაქში ახალი ავტობუსები და აუცილებლად ვისარგებლებ ამ ახალი ავტობუსებით. რაც შეეხება შემდეგ ამბავს. ამ შემთხვევაში მე დაკვატიჟე უფრო ხშირად გზავრობ და მასპინძლად გრძნობ თავს. რაც შეეხება შემდეგ ამბავს, ბოლო 100 წლის განმავლობაში საქართველოში, კერძოდ კი განმუხურში ბოტანიკური ბაღი დაარსდება. ბოტანიკური ბაღის მოწყობის სამუშაოები განმუხურში უკვე დაწყებულია. 100 ჰექტარამდე ტერიტორიაზე გაშენებული ბოტანიკური ბაღის კონცეფცია მიზნად ისახავს კოლხური სახეობების კონსერვაციას და შემდგომ პოპულარიზაციას. ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე მოიწყობა სხვადასხვა სახის ლაბორატორიები, რომელიც საშუალებას მისცემს მეცნიერებს ჩაატარონ კვლევები და ითანამშრომლონ საერთაშორისო ბოტანიკურ ასოციაციებთან. ბაღის ტერიტორიაზე აშენდება ორანჟერეები, სასათბურე, სანერგე მეურნეობები და მოიწყობა ექსპოზიციები დამახასიათებელი სხვადასხვა მიკროგარემოს კლიმატისთვის. ბოტანიკურ ბაღში დაარსდება შემეცნებით საგანმანათლებლო სკოლა ახალგაზრდებისთვის, რაც მათ საშუალებას მისცემს უკეთ გაეცნონ და შეისწავლონ ენდემური და უნიკალური სახეობების მცენარეები. რა კარგია, სხვათაშორის შეკვეთილშია იგივენაირი გაკეთებული, არ ვიცი ხა რამდენად ზუსტად იდენტური, მაგრამ ასევე ამბობენ, ვინც ნახა, რომ არაჩვეულებრივი ბოტანიკური ბაღი არის გაკეთებული და რა თქმა უნდა გაგვიხარდება თუ იგივე განმუხურშით გაკეთდება. ნუ ახლა ჩვენ კონცეფციას რასაც ვხედავთ, ეს არაჩვეულებრივად გამოიყურება, მთავარია რომ უახლოეს მომავალში ეს გაკეთდეს, განხორციელდეს და იყოს ისეთი როგორიც შანსი. შეკვეთილში განხორციელებულია, ნახეს ფოტოებით მაჩვენეს და ხო, სხვათაშორის უცხოელი მუსიკოსების განდაკებებიც არის, თუ არ ვცდები, იქ ხო ახალი ტენდენცია, ხო, ხო, ნახე მე. კი, ძალიან საინტერესოა სხვათაშორის მომავალში. ცუდი გამოხმაურება მოყვა ინტერნეტში, მაგრამ სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ ესეთი ევროპულ სტანდარტებზე მორგებული ამბები ხდება თბილისში და საქართველოში და კიდევ ერთი ამბავი, რაც ევროპასთან გვაკავშირებს. ეს არის თბილისში ელექტრომობილების დამტენი ორი ლოკაცია დამონტაჟდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამის შესახებ თბილისის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელმა მამუკა მუმლაძემ პალიტრა ნიუსის გადაცემა ჩემი კითხვის ეთერში განაცხადა.
როგორც მუმლაძემ აღნიშნა, მის ინფორმაციით სავარაუდოდ პირველ წელს აღნიშნული სერვისის სარგებლობა უფასო იქნება. დამონტაჟდება სვეტი, რომელთანაც შეუძლია მოქალაქეს მივიდეს და თავისი ელექტრომობილი დატენოს. დედაქალაქში უკვე მოძრაობს 12-დან 14-მდე ელექტრომობილი. გამოცხადდა რამდენიმე ქუჩა საფეხმავლოდ, მათ შორის ბოტანიკურ ბაღთან. სწორედ აქ მუშაობთ, რომ გავაჩინოთ ელექტრომობილი, რომელიც ტურისტებისთვის იმუშავებს, აღნიშნა მომლაძე. ალბათ ხო არის, აი დაახლოებით რა დაჭირდება, ხა მაგალითად ბენზი გასამართ სადგურზე როცა შედიხარ გააჩნია თქვა რაოდენობას რამდენ სასხავ, მაგრამ ნუ 10 ლიტრს დაახლოებით 5 წუთი უნდა. მაქსიმუმ 5 წუთი გასწრება. მაქსიმუმ ხო 5 წუთში თავისუფლდება იგივე თქვა გასთან მიმართებითაც შეიძლება ითქვას და აი აქ რა ხდება თქვა სამწუხაროდ არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ნუ როგორც წესი, ხა ევროპული სტანდარტების გათვალისწინებით არც ისე დიდი დრო სჭირდება, როგორც მეყვს ინფორმაცია, მაგრამ ზუსტი დრო ნამდვილად არ ამ ყოველშვაში რაღაცა დიდი დრო ისეთი რომ დაიღალო და დაგეზაროს. აი მაგალითად ტელეფონის დასამუხტად რა დროც გჭირდება, იმაზე ნაკლები იქნება ალბათ სხვა მოწყობილობაა და შესაბამისად უფრო ნაკლები დრო დასჭირდება ამას. ახლა კი უცხოურ ამბებს გავეცნოთ. პოლონეთში ნაცისტების მიერ 1934 წელს ჩადებული დროის კაფსულა იპოვეს. ამის შესახებ Fox News-ი უצება. კაფსულა ქალაქ ზლოცენეში აღმოაჩინეს, სადაც 80 წლის წინ ნაცისტების საწვრთნელი ბანაკი იყო და ეს ტერიტორია მხოლოდ 1945 წლის ბოლოს გახდა პოლონეთის. მუზეუმის თანამშრომლებმა კაფსულა გახსნეს, რომელშიც ნივთების შესანიშნავ მდგომარეობაში იყო შემონახული. დროის კაფსულაში აღმოჩნდა 1934 წლის აპრილის გაზეთები, მონეტები, ასევე ადოლფ ჰიტლერის ფოტოები და მისი წიგნის Mein Kampf-ის ორი ეგზემპლარი. საინტერესო აღმოჩენა არა. ნამდვილად ძალიან საინტერესოა. ბუნებრივია, აქამდე უცნობი ფოტოები იქნება. აქამდე უცნობი ფოტოები იყო, კი, უბრალოდ ახლა ჩვენ კადრებში სამწუხაროდ ვერ ვნახეთ ეს ფოტოები, სხვათა შორის ნაკლებად ცნობილი არის საზოგადოებისთვის. და რუბრიკის ბოლო ამბავი, მოკლედ ბოლო პერიოდში საერთო ტელეფონების შესახებ ინფორმაცია არ გველევა და ამჟამად BlackBerry-მა სულ რამდენიმე საათის წინ გავრცელა ინფორმაცია, რომ იგი საერთოდ წყვეტს მის მოღვაწეობას, ანუ პოპულარული ბიზნეს მართონების BlackBerry-ის ერა დასასრულს მიუახლოვდა. კომპანიამ ოფიციალურად დაადასტურა, რომ ტელეფონებს აღარ გამოუშვებს და მოწყობილობის შექმნის კუთხით ჩინურ TCL Corporation-თან ითანამშრომლებს. კომპანია გეგმავს წარმოების შეჩერებას და ამ პროცესის მთლიანად აუთსორსზე გატანას, განაცხადა კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა ჯონ ჩენმა. კომპანიის პრიორიტეტი მობილურ პროგრამებზე მუშაობა იქნება. წარმატებები და იმედია პროგრამები მაინც იქნება ხარისხიანი თუ ტელეფონი არა. ანუ უხარისხო ტელეფონი ხარ. Ну, ჩემთვის პირადად უხარისხო იყო BlackBerry-ის ტელეფონები. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს მოხმარებული იყო. ერთადერთი მისვლა ნეტყობა და იმიტომ შეჭუბა. ამიტომ შეაჩერეს ალბათ. კონკურენციას ვერ გაუძლეს. ძალიან დიდი მადლობა ავთო. გემშვიდობით, მოკლედ ასეთი იყო დილის ამბები. მშვენიერი ამბები, კარხასიაცე დაგვაყენე რამდენად, იმიტომ რომ იმდენი სიახლე გაგოცნო, არ ვიცი, შენ პოვლობ ხოლმე ამ სიახლეებს ად. პოზიტიურ სიახლეებს. პოზიტიურ სიახლეებს პოვლობ. რაც მართლაც მისასალმებელია და მადლობა შენ ამისათვის. დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით ორ შაბათამდე. ავთო გვასალია, გაგვაცნო დილის ამბები.